იუსტიციის სამინისტროში ამომრჩეველთა ელექტრონულ სიებში გაურებების გამორიცხვის პროექტის შედეგები წარადგინეს. პროგრამის შედეგები თეა წულუკიანმა გაახმაურა. მისი ინფორმაციით, პროექტის ფარგლებში იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს თანამშრომლებმა 4.348.919 საქმე შეისწავლეს და სავარაუდო გაურებები დოკუმენტში აღმოჩნდა. საბოლოოდ გასწორდა არასწორად მიბმული 787 ფოტოსურათი. ვასრულებთ დაპირებას ერთი ამომრჩეველი ერთი ხმა და 15 ივნის საქართველოს პირველად ექნება ფოტოსურათებიანი საარჩევნო სია. ეს ერთხელ და სამუდამოდ გამორიცხავს იმას, რომ სახელმწიფო სისტემის გარეთ სარდაფებში თუ სხვაგან დაბეჭდილი პირადობის მოწმობები ვინმე შეძლოს და გამოიყენოს საარჩევნო უბანზე. ეს აგრეთვე გამორიცხავს იმას, რომ ერთმა ადამიანმა, რომელსაც მოგეხსენებათ მხოლოდ ერთი სახე და ფოტო აქვს, მისცეს ხმა 2-ან მეტ ადგილას. საქართველოს მოქალაქეთა გარკვეული კატეგორია განთავისუფლებულია საფასურის გადაკეთებისაგან პირადობის მოწმობის აღების შემთხვევაში. ამიტომ ეს მოქმედების ზალა ვრცელდება 2014 წლის 1 ივნისამდე. ეს ეხება იმ სრულწლოვან მოქალაქეებს, რომლებსაც არ გააჩნიათ იურიდიული ძალის მქონე არც პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და არც პასპორტი და ასევე იმ არასრულწლოვან მოქალაქეებს, რომლებსაც 2014 წლის 16 ივნისამდე უსრულდებათ 18 წელი და ასევე არ გააჩნიათ პირადობის დამადასტურებელი მოწმობის და არც პასპორტის იურიდიული ძალის მოქმედების პასპორტი.